დავით ზილფიბიანი იტალიაში პირველ სტერეოსთან და სტერეო პლიუსთან დაკავშირებით გამართულ სასამართლო პროცესს დაესწრება. იტალიელი თანამფლობელები უკანონობად მიიჩნევენ კომპანიების ირგვლი ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს, რის გამოც მათ სასამართლოს მიმართეს. პირველი სტერეოსა და სტერეო პლიუსის პრობლემები მაშინ დაიწყო, როცა ზილფიბიანს კომპანიაში წილები დაუღადაღეს. ის ამფარც მეცხრე არხთან რეფორმებულ ხელშეკრულებას უკავშირებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიეტი თავის მხრივ აცხადებს, რომ მონიტორინგის სამსახურმა კომპანიას რამდენიმე დარღვევა აღმოუჩინა.